შავი ვარდი. მოდი შვილო. აქ არ მინდა საუბარი. კარგი, ზემოთ ადი და ოთახში დამელოდე. უკაცრავად. გისმენთ? ეს სკანდალ აღამ გამომატანა. მელეკ. გამოართვი და ოთახში შეიტანე. კენდელს გამოუგზავნია. რა ლამაზია არა დედა? მიდი. ალო, მელეკ. მე ვარ რეჯეფი. მელეკ შენ ხარ? ხმა გამეცი და მელაპარაკე ძალიან გთხოვ. სად დავდო? თათე ადგილს მე მიუჩენ. ნახონდის. ძალიან მომეწონა ემინე. როგორც ჩანს ხელნაკეთია. აბა მითხარი შვილო რა გაწუხებს. ქადრიაჰანიმ მინდა დახმარება გთხოვოთ. ამ ყველაფერს ჩემი დის გამო შევეგუე. ხოლო თქვენ შეგიძლიათ ჩემი დახმარება. ჩემს და სკოლაში წასვლა არ უნდა. კარგი შვილო. შენ არ ინერვიულო. მე მოვაგვარებ. ეს ახლა მძიმე მდგომარეობაშია. მე თუ მკითხა, გირჩევ ცოტა ხანი თავი დაანებო. რატოვოთ? სკოლაში წასვლას თუ კიდევ გააპროტესტებს, გპირდები რომ მე დავიყოლიებ. გმადლობთ ქადრიაჰანიმ. გახსოვთ რომ მითხარით ნეტავ შიმშილით მომკვდარიყავიო. მე არც შიმშილის მეშინია. არც სიკვდილის. მე მხოლოდ კარგი შვილო, მესმის შენი. მაგრამ ეცადე შენც გაგვიგო. ვინ ხარ? დაიგო, კენდალ აღამ აკვანი გამომატანა და მოვიტანე. აკვანი? სად არის? ოთახში შევიტანეთ. ოჩახ ემინე, ბარემ მოგერთო კიდეც.
წვენი ვიყიდე. გამომართვი თორემ დამივარდება. არ მინდა. ეს C ვიტამინს შეიცავს, მნიშვნელოვანია. ის ყველაზე მნიშვნელოვანი ვიტამინია. წყალში იხსნება. ხედავ რა ადვილად სწავლობ. აი შენს რომ მამეცადინო? ჯანდაბა. შემოდი. ეს რა არის? ქვითარი მოგიტანეთ აღა. ხომ გაგაფრთხილეთ, წადი და ფული აიღე მეთქი. წახვედი და 60 დღიანი ჩეკი აიღე? ჩეკიც ხომ იგივე ფული აღა. თუ გინდა წახვალ ბანკში და ფულად აქცევ. თანაც როცა ნაღდ ფულს არ ატარებ, უფრო უსაფრთხოა. გინდა ახლა თავი გაგიტეხო. გამომართვი. ამ მისამართზე მიხვალ. ფულს წამოიღებ და წამოხვალ. კიდევ ჩეკი რომ მომიტანო, ვერ გადამირჩები გესმის? კარგი აღარ გასაგებია. არ ინერვიულო, ჩეკს არ მოვიტან. ნაღდი ფული, მხოლოდ ნაღდი. მომწყდი თავიდან. გმერთო ჩემო. შვიდობა? რამ შეგაწუხან არინ? გახსოვს დაგვემუქრე თუ სიბელს შეაწუხებ დებრუს ვეტყვი ბარანის შესახებო. საჭირო აღარ არის. აღელვებული ვიყავი. თქვი, მაგრამ უკვე ჩაიარა, რას ნიშნავს საჭირო აღარ არის? მიპასუხე. კენდალ მომატყუე? ხომ მითხარი წერილი არავის უნახავსო? რას ამბობ ნარინ? რა მოგატყუე? არც არავის უნახავს. წერილი ებრუს წაუკითხავს. ფირატმა მითხრა. რა უნდა მეთქვა? ვენები გადაიჭერი და საავადმყოფოში იწექი. თანაც არ ინერვიულო, მხოლოდ 5 ღაზის წაკითხვას თუ მოასწრებდა. ხელიდან წავგლიჯე. რომ წაეკითხა, ხომ აუცილებლად იკითხავდა ბარანი ვისი შვილიაო. რა კი არ იკითხა, არც წაუკითხავს. დაჯექი ნარინ, დაჯექი. ნორმალურად მომიყევი ტვინიამერია. კენდალ. ოზლემმა იცის წერილის შესახებ. იმ ქალს ჩემი ძმისთვის უთქვამს და ფირატმა მე მითხრა. ამ მომენტისათვის აბონენტი მიუწვდომელია. რიზა, ფირატთან მიდი და უთხარი ტელეფონი ჩართოს. შენ ადანაში არ მიდიოდი? ადანაში? რამეს რომ მომატყუებ, ნუ დაგავიწყდება მაინც ფირატ. რაღაცას მიმალავ არა? დაიფიცებ რომ არაფერს მატყუებ. ვგრძნობ რომ რაღაც ხდება. ალო? ებრუჰანი. დიახ, გისმენთ. მე რუსგარის მასწავლებელი ვარ. დიახ, გისმენთ, რამე პრობლემაა? დიახ, სამწუხაროდ პრობლემა გვაქვს. რუსგარს ტილი დაესია. რა? კარგი, ახლა მე მოვალ. რუსგარს ტილი დასევია. შენთან ერთად წამოვალ. არა, აჯობებს არ წამოხვიდე. შვიდობა არიზა? საქმეზე მივდიოდი, რომ დაგინახეთ გავჩერდი. ებრუჰანიმ შესვენება ნაადრევად გამოაცხადეთ? არა, რუსგარს ტილები დაესია. სკოლაში უნდა მივაკითხო და წამოვიყვანო. არ ინერვიულოთ, მაგის წამალი მე ვიცი.
კენდალ აღამ გამომაგზავნა. როგორც ჩანს, ტელეფონი დაგიჯდა, პირადს გადაეცი ტელეფონი ჩართოსო. რატომ ჩემი ხმა მოინატრა? არ ვიცი, მითხრა მნიშვნელოვანიაო. Haydi ben gidiyorum. კარგი, წავედი, თანხის ამოღების საკითხის მოსაგვარებლად მივდივარ. Fırat abi. პირად, წამლის ამბავს მე მოვაგვარებ. Tamam. კარგი. კენდალ, ღმერთის გულისთვის მითხარი სად არის ის წერილი? ოზლემ, ვერ გადამირჩები. კენდალ, წერილი სად არის? არ დახია და არ გადაყარე? მაშინ მელეკთან მქონდა პრობლემები. რეჯეფმა დამჭრა, ჩემი შარვალი რიზას მივეცი ქიმწმენდაში წასაღებად. რიზა, გისმენთ აღარ, პირადს ვუთხარი ტელეფონი ჩართე მეთქი. თუ ამის შესახსენებლად მირეკავ, ეგ როგორ დამოვიწყდებოდა? დაივიწყე პირატი. რეჯეფმა რომ დამჭრა, შარვალი მოგეცი ქიმწმენდაში მიიტანე მეთქი გახსოვს? გასაგებია. წერილი სახლშია, წამოდი. დედა, მეკავება. კარგი საყვარელო. ებრუჰანი, სად და როგორ შეეყარა არ ვიცი, მაგრამ ვალდებული ვარ ზომები მივიღო, რათა სხვა ბავშვებსაც არ გადაედოთ. კარგი მივხედავ, არ ინერვიულოთ. ნახვამდის. მეკავება. კარგი საყვარელო, ახლა აფთიაქში შევივლი, წამალს ვიყიდი და დილამდე აღარაფერი დაგრჩება. კენდალის ბიჭია. კენდალის. ძმაო, რა მოხდა? ხომშიდობა აღა. ამ დროს რომ შეგაწუხა. ოზლემ, გარეთ გადი. საკუთარი ოთახიდან მაგდებ? ო, გაგდებ, გადი. ოზლემ, აქ რა საკეთებ? აღამ გარეთ გამომაგდო. ოთახში ნარინთან ერთადაა. ვეღარაფერი გავიგე. ღმერთო ჩემო. ღმერთო ჩემო. ჯერ სათხართ. ღმერთო ჩემო, მერე იძახეთ. არ არის. შანდაბა. ხომ შეიძლება რომ ყველაფერში ცხვირი არ ჩაყო ოზლემ? ხომ შეიძლება? ნეტავი პოვა წერილი. არ მგონია. უთქვამს ვიცი როგორც უნდა მოვიქცე, როცა იმ წერილს ვიპოვიო. წამოდი, ნარენ, წამოდი. ნახოთ რასაც იპოვის. ოზლემ, რის მიღწევას ცდილობ? აბა ახლა ჩემთან გაიმეორე იმ ქალბატონს რაც მოუყევი. რა მოვუყევი აღა? ნარინის წერილის შესახებ. რა წერილი აღა? წერილის შესახებ არაფერი ვიცი. ოზლემ, დამცინი? მიპასუხე მეთქი. იქნება ამიხსნა რა წერილს გულისხმობ. ნარინის წერილს გულისხმობ. ნარინმა ვის მისწერა წერილი? გინდა რომ ჭკუიდან გადამიყვანო. როგორც მივხვდი, იმ წერილს გულისხმობ, რომელიც ნარინმა თვითმკვლელობის მცდელობის წინ დაწერა. არა აღა, მე ის წერილი არ მინახავს სავადმყოფოში რომ ლაპარაკობდით, უბრალოდ ყური მოვკარი. კართან იდექი და ისმენდი ოზლემ. შენ თვითმკვლელობას სცადე. ჩვენ ლამის გავგიჟდით. კართან გელოდებოდი. რამე თუ დასჭირდება დამიძახებს მეთქი და კიდევ მე გამოვდივარ დამნაშავე. საოცარია. ოზლემ, ძალიან შვიდად ლაპარაკობ. არა აღა, ეს რა შუაშია? არ გამაგიჟო, პასუხი გამეცი. აღა, ხელი მომწყდება. ხელი არა, მაგრამ ენას კი ამოგაწრობ. მიპასუხე მეთქი. მიპასუხე. მელეკ, რა ხდება? კენდალის ხმა ისმის. არ ვიცი დედა. შიგნით ვინ არის? ნარინი და ოზლემი.
წადი შენ სამზარეულოში ემინეს მიეხმარი, ყველაფერს მარტო აკეთებს. კარგი დედა. ოზლემ, ვიცი რომ რაღაცას ხლართავ, გირჩევ სიმართლე მითხრა. აღა მე მართლა არაფერი მინახავს. მელიქ რა ხდება? არ ვიცი ებრუ, კენდალი და ოზლემი რაღაცაზე წაკამათდნენ. რაზე? არ ვიცი. ვერ გადამირჩები მეთქი გასაგებია? წამოდი შვილო. აღა ხელი მომტყდება. შვილო, შენ გარეთ გადი. აქ რა ხდება, კენდალ? დედა, ეს ქალი რაღაცას ხლართავს. შენც გადი, კენდალ. Kendall! კენდალ. ცდილობს დაგვაინტრიგოს, ოზლემს ხომ იცნობ. შენ არი ნერვიულო. კარგად შევაშინე. ამის შემდეგ ვეღარაფერს გაბედავს. ოზლემ, საიდან მოიტანა ეს სულელური აზრები? ვერ ვიგებ. დედა, მე ისეთი არაფერი მithქვამს. თქვი და ამის გამო მეც გისაყვედურე. თუმცა მაინც აგრძელებ. ჭკუას მოუხმე. თუ არ გინდა ქუჩაში გაგაგდონ, დაუფიქრდი რას ლაპარაკობ. ბარანი კენდალიშვილი არ არის. ეს ისეთი ცილისწამებაა, რომ ამას არავინ გაპატიებს. ამის გამო დაისჯები. ნუ არ გაგვიმწარებ ცხოვრებას. ისედაც უამრავი პრობლემა გვაქვს. დედა, საიდან მოიტანე? მე ასეთი რამ არც მithქვამს. უბრალოდ საავადმყოფოში მათ საუბარს მოვკარიყური, სადაც წერილზე საუბრობდნენ. მერე კი წახვედი და ებრუს უთხარი. იმ წერილს ვიპოვი და ყველაფერი თავდაყირა დადგებაო არა? ოზლემ, ყველაფერი ვიცი, რასაც მაგ თავში ფიქრობ. მაგრამ არასწორ გზას ადგახარ. რაღაცას აიკვიატებ ხოლმე და იმეორებ. მაგრამ იცოდე, ცდები. მოიცადე დედა, მოიცადე. ჯერ სათხარ. ეს ჯერ არაფერია. რა ლამაზად გამოიყურება ჩემი ბიჭი. დედა, ტელები აღარ მაყოლება? აღარ გეყოლება. მართლა? ჰა, ჩემი არ გჯერა? Sen annene inanmıyor musun? ჯერა. İnanıyorum. მოდი. Hadi bakalım. აი შეგთხოვ ასე ნოიქცევი. ცოტა მაინც შეჭამე. არ მინდა. ასე როდემდე უნდა გაგრძელდეს. ჩემგან რასელი? ყველაფერს შევეგუო და ბედნიერი ვიყო. Güzel mi demeliyim? გადაწყვიტე შიმშილით თავი მოიკლა. Utancım სირცხვილისგან სიკვდილს შიმშილით სიკვდილი მირჩევნია. კარგი. ახლა გაკვეთილების მომზადება შეუდექი. Sen yap, tamam mı? დილები მართლა გამიქრება? გაგიქრება შვილო. დილით აღარ გეყოლება. წელი მტკივა. დილიდან ფეხზედ გახარემინე. რასაკვირველია დაიღალე. არა უშავს მელიქ. ამ ხელას ახლია. ყველას რაღაც დარდი აქვს, ყველას რაღაც აწუხებს. İşle görülecek. მართალია. Ne oldu? რა მოხდა? კენდალი რატომ მოვიდა? რაღაც წერილზე ლაპარაკობდნენ. როგორც ჩანს ამის გამო მოვიდა. მათ ლაპარაკს მოვკარიყური. geldiydi, oradan biliyor. ოზლემ. ვითომ კენდალს არ იცნობდეს. თავისას მაინც არ იშლის. რამდენჯერ გავაფრთხილე და იმოკლე მეთქი. Dillerin yana kısa ol biraz diye. ამჯერად რა უნდა? Şimdi რა ვიცი? Ben yenge ya. ებრუ, რა მოხდა შვილო?
რუსგარ სტილები დაესია. ალბათ სკოლაში ვინმესგან გადაედო. ჩემი სიხარული. იმნი არ შეწუხდე, ყველაფერს მე მოვაგვარებ. სარეცხს ისედაც ვრეცხავ, სარეცხ მანქანაში ჩავაგდებ და გაირეცხება. მადლობ ემინე, ძალიან შეგაწუხე. რა შეწუხებაა, სარეცხი მანქანა გარეცხავს. დავეხმარები. კადრიაჰანი, გისმენ შვილო. არ მინდა ჩავერიო, მაგრამ სიბელი ქვია მისი სახელი, სიბელია. რა ეშველება, თქვენ ხომ იცით რომ ეს არ არის სწორი საქციელი. ქალს არ უნდა დაიძულებენ ბავშვის გაჩენას. არ ვიცი შვილო. აჯობებს საერთოდ არ ჩაერიო. კენდალს ხომ იცნობ. ისე ძალიან უნდა რომ ბიჭი ჰყავდეს. უკან არაფერზე დაიხევს. არ ვიცი როგორ მოვიქცე, არ ვიცი როგორ სჯობს. ეს ბიჭი ასეთი არ იყო. მურატის გარდაცვალების შემდეგ ძალიან შეიცვალა. მაგრამ ხომ ცოდოა ის ქალი. ცხოვრება დაუნგრია, მოიყვანა და სახლში გამოკედა. მართალი ხარ შვილო. რა აღარ ვუთხარი, მაგრამ ბაჟიშვილის ყოლის სურვილმა ისე შეიპყრო, ჩემი აზრიც კი არ აინტერესებს. ამიტომ შენ ნუ რაფერს ეტყვი. En iyisi sen ona hiçbir şey deme. კენდალ, ნარი, ნუ აზვიადებ. ოზლემი უკვე სათანადოდ დაისაჯა. ახლა დროა შენს გაჩუმდე. ხომ ხედავ, წერილიც არსად არის. მოვაგვარეთ, დედა. უღრმესი მადლობა, არაფერს. რიზა, ხომ მშვიდობაა? გამომართვიებრო. რა არის? ნავთია. რუსგარს თავი ამიდაბანე. მაგრამ ცეცხლს არ მიუახლოვდეს, თორემ ბავშვი დაიწვება. Kaçmayın maazallah oğlan tutuşur. როგორ? რუსგარი ნავთით დავბანო? ხო, ცხონებული მამაჩემი ტელებისგან ასე გვიხსნიდა ხოლმე. არა, რას ამბობთ? დამიჯერეთ, მენდეთ. Bana güven. ცოტა სუნს კი ტოვებს, მაგრამ დროთა განმავლობაში ისიც გადის. კარგი, გმადლობ დახმარებისთვის. ნახვამდის კადრიაჰანი. გამაგიჟეს. დედა სიბელი ოზლემი ნარინი ის ლამაზისეული გაგაგიჟეს კენდალ. შვილი მინდა, თითქოს ამით რამეს ვაშავებდე. ამოვისუთხე. იძია. ბარანშვილო, ხომ მშვიდობაა? მოდი, დაჯექი. საქმე აი შესახება. მასზე ძალიან ნერვიულობ ბიძია. მის მადამ შეცდომა დაუშვა. ჩვენები კი მოსვენებას არ აძლევენ. რატომ? Niye ki? დედა ჩემს გულისხმობ.
დილითაი შეკუთხეში ხავდა მიმწყდეული და რაღაცას ელაპარაკებოდა. Beni görünce al. გოგომ როგორც კი დამინახა ტირილი აუვარდა და გაიქცა. არ ვიცი როგორ მოვიქცე. გამოუვალ სიტუაციაშია. სახლში მისვლა არც მე მინდა. ცოტა ხანი შენთან რომ დავრჩე, დარჩი შვილო. რამდენ ხანსაც გინდა, იმდენ ხანს დარჩი. მაგრამ დედა შენ შევატყობინოთ. აი შე როცა მხედავს ცუდად ხდება ბიძია. მეც ცუდად ხდები მის დანახვისას. გოგონია გარკვეული პერიოდი თუ არ ნახავ, ორივესთვის კარგი იქნება, არა? აბა ახლა ეს გააკეთე. ბებია. ჩემო სიხარულო, როგორ ხარ ჩემო ბიჭო? Kurban olurum ben sen yaradana. ბებია, ტილები დამესია. წამალი წავუსვი. Falan bir şey yaptınız mı? წამალი წავუსვი დავბანი, აღარაფერი დარჩა. Hiçbir şey kalmadı. სკოლაში არ წავალ. რატომ? Niyeymiş o? ტილი რომ დამესია დამცინეს. რას ლაპარაკობ? Etmiş onlar. ვინ იცის? Kim bilir? ვინც დაგცინა იქნებს სწორედ მაგათგან გადაგედო. სკოლაში წახვალ კარგი? კარგი. ახლა გაკვეთილები მოამზადე. კადრიჰანიმ ამჯერად რა უნდოდა კენდალს ოზლემისგან. ოზლემს ხომ იცნო. სიბელის გამო პროტესტი გამოთქვა. რაღაც უაზრობები ილაპარაკა. კენდალს ნერვები მოუშალა. Atına bindirdi. სიბელ. მოგეწონა? როგორია? მოგეწონა ჩვენი ბიჭის აკვანი? მომეწონა თუ არ მომეწონა ამას რა მნიშვნელობა აქვს აღა? რატომ მეკითხები? ოთახიც ძალიან ლამაზია. Rahat mısınız? კომფორტულად ხართ? Bana bak. მომისმინე სიბელ. ამ ოჯახში სტუმარი აღარ ხარ. საღამოს სუფრასთან დაჯდები. Sofrada ol. გთხოვ აღა, ვერ ხედავ რა დღეში ვართ. სუფრასთან როგორ უნდა დავსხდეთ? გაფრთხილებ საღამოს სუფრასთან იყავი. კომფორტულად ხარ დაიგო? კომფორტულად უნდა იყო. აშკარად დაგცინის. გისმენთ? Alo. ალო, ბარან, Baran, სად oğlum ხარ? neredesin? დედა ხომ გითხარი ბიძა ჩემთან დავრჩები მეთქი? შვილო, რა დაგემართა? რა მოგივიდა? Ne oldu sana? გოგოს ცხოვრება დაინგრა. დები სახლიდან წამოიყვანა და ერთ ოთახში გამოკეტა. თითქოს პატიმრები იყვნენ. გული საშინლად მტკივა. დედა ჩემი კი გადამეკიდა რა გჭირსო. თითქოს არ იცის რაც მჭირს. Ne oluyor oğlum sana böyle? იმ დანაშაულისთვის რაც არ ჩამიდენია საფასურს მე რატომ ვიხდი? მამას ქალთან უნდა წასვლა, პასუხი მე ვაგე. მე რევალებში გადავარდა და თავი მოიკლა. პასუხი ისევ მე ვაგე. Babam borçlarına dayanamıyor. ბიძა ჩემმა რაღაც მიქარა, მის გამო საყვარელ ადამიანს უნდა დავშორდე. მე რატომ უნდა ვაგო ამ ყველაფერზე პასუხი? Sevdiğimin yüzüne bakarak Ratom. böyle geliyor. Yere göğe sığamıyorum. რამეში ვწდები ბიძია? Diyorum dayı. მითხარი, რამეში მე ვარ დამნაშავე? არა, არ ვწდები შვილო. არა. პირიქით, ძალიან მართალი ხარ. მე ის მიყვარს ბიძია. მის თვალზე ცრემლი გულს მტკენს. უძლური გავხდი. სად წავიდე, როგორ მოვიქცი აღარ ვიცი. Nereye გესმის ჩემი? გესმის? gideceğim hiç bilmiyorum. ხვდები რას გვგრძნობ. ხვდები შვილო, კარგად მესმის. Hem de çok iyi anlıyorum. თანაც ძალიან კარგად. არ არიან. რუსგარის სკოლიდან გაიყვანა და სად წავიდა ნეტავ. ბიძია ფირაც ხომ არ გკითხოთ? ხო, გკითხოთ. Fırat abiye. ბიძია ფირაც აუცილებლად ეცოდინება სად არის და რას აკეთებს დედაჩემი. ადა. კარგი, გავიხუმრე, თანაც მე და დედა მეკ პრობლემა უკვე მოვაგვარეთ. როდის, რატომ არ მითხარი? Sam söylerim. წამოდი.
ბიძია ფირად. მოდით გოგოებო, აქ ვართ. დასხედით. არა ბიძია ფირად, აღარ შეგაწუხებთ. მინდოდა მეკითხა ხომ არ იცით, დედა ჩემი სად არის მეთქი. როზგარის სკოლიდან გამოუყვანია. არ ვიცი, როზგარს სტილი და ესია, albათ სახლში წაიყვანა. Onu eve götürüp ilgilenecekti. ჩემს პატარა სტილი და ესია. საწყალი. Kıyamam ben bir taneme. აიშე ხომ არ გინახავთ? არა? რატომ უნდა გვენახა? არ გვინახავს. დღეს სკოლაში არ ყოფილა. ბარან. კარგი იქნება თუ შენც და აიშეც სკოლაში ივლით. ამ კვირაში ინგლისურის გამოცდაა. ძალიან მნიშვნელოვანია. წლის ბოლოს ნიშნებზე იმოქმედებს. აიშესთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და ფინანსებაზეც იმოქმედებს. შენი კარგად მესმის, მაგრამ თუ სკოლას არ გააცდენ, კარგი იქნება. ხო, ბიძია, მაგრამ ინგლისურის არაფერი მესმის. არც ისე რთულია, თუ გინდა დაგეხმარები. Ginda? İstersen ben sana yardım edebilirim. მიდი შვილო. ადა. დედა შენ სელაპარაკე. მოაგვარეთ ყველაფერი. კარგი, ნუ მეტყვი. Benimle konuşma. დედა შენის ერთადერთი იმედი ხართ. Onun tek derdi შენ ჭკვიანი გოგო ხარ. არ შეიძლება არ შენიშნო ის ყველაფერი, რაც olanları ხდება. görmezden gelemezsin. მელეკ, ოზლემი სად არის? ამ საინტერესო წუთებს როგორ ტოვებს? Ay Emine ემნი ამას როგორ ამბობ? რა მოხდა? სიმართლეს ვამბობ. ასე არ არის მელეკ. Yalan mı Melek? ჩემ მაცმამ დასაჯა. ოთახიდან ვეღარ გამოვა. Bundan çıkmayacakmış. Hay Allah. ღმერთო ჩემო, პატარა ბავშვით დასაჯა? ასეა. Eyvallah. Hadi yürü Melek. წამოდი მელეკ, თორემ ქენდალი გაგიჟდება. საჭმელი სად არისო? სიბელი სად არის? Odalarındalar abi. თავის ოთახში. დაუძახე მოვიდნენ, სუფრასთან დასხდნენ. ქენდალ, რა იყო დედა? საკმარისია. ყველას ნუიწევ. Herkesi gereceğin. Etme. შეეჩვევიან, ყველა შეეჩვევა. ჩემი ბიჭის დედა ამ სუფრასთან უნდა იჯდეს. ოზლემი ოთახში გამოკეტე, სიბელი კი აქ მოყავს. ეს რა საქციელია? ოზლემიც ფეხმძიმედაა. თავისი უტვინობით სიტუაციის არევას ცდილობს. მადლობა მითხრა სოცხალი რომ გადამირჩა. Gırtlağını sıkmadığıma dua etsin. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია იმედის მიერ.